შაბათს მოხდა აქ ჩხუბი. დაარტყა ძალიან ძლიერად, სახეში დაარტყა. ყვირილი იყო, ის ძალიან ჭკიფარი რომ არის. ისიც იყო და ისიც იყო ჩარეული. ეს ყველაფერი მოხდა ბასლაინ, არას სამანქანო გზას. ზუსტად აი ეს ადგილია. ვიდეო კამერებით სავსე ტერიტორიაზე, რუსთაველის გამზირზე, 42 ნომერთან ჩხუბი ავტობუსის სავალგზაზე დაიწყო. რუსთაველის მეტროდან თავისუფლებისკენ მიმავალ სამთავრობო ესკორტის მანქანას ბასლაინზე გადასვლამდე. მოპედის მძღოლს გზის გათავისუფლებას თხოვენ, თუმცა სავარაუდოდ მძღოლი, რომელსაც კურსესმენები უკეთია, ვერიგებს და მოძრაობას განაგრძობს. ამ დროს ერთ-ერთი ჯიპი მოპედს გზას უჭრის და სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის თანებს, რომელი გინებას იწყებს. ჯიპი ცდილობდა გადმოსულიყო ბასლაინზე. სის დათმობას თხოვდნენ, რომ გადასულიყო ბასლაინიდანაც კი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ბასლაინზე მოძრაობდეს ბიჭი რეალურად და ანუ ეგ რადგან ამ ბიჭმა სავარაუდოდ ვერ გაიგო ეს რაც დაუძახეს, იმიტომ რომ ჩაფხუტი ეკეთა და შემდეგ შეაგინეს. ამ ბიჭმაც საპასუხო შეაგინა და შემდეგ დაამხოჭა მანქანა, გადმოხტნენ, ერთი დაარტყეს. ეს არის ქალი, ვინც საკუთარი თვალით ნახა რა ხდებოდა 19 ივლისს ღამით რუსთაველის გამზირზე. ის ინტერვიუს კონფიდენციალობის დაცვის პირობით გვაწევს. თვითმხილველის ნაამბობი კადრები დასტურდება. ჩვენ მოვიპოვეთ სათვალთვალო კამერის ჩანაწერები. 21:44-ზე მერანი მოვლის წინ შავი ჯიპი ჩნდება, რომელსაც ჩართული აქვს წითლად და ლურჯად მოელვარე სპეციალური ციმციმა. რამდენიმე წამში მას მეორე ჯიპი მოყვება. მანქანა შუა გზაზე მოძრაობას ანელებს. გზის სავალი ნაწილიდან ჯერ ბასლაინზე გადმოდის, რამდენიმე წამი ჩერდება, შემდეგ კი მკვეთრად ამხრუჭებს. შავი ჯიპიდან პირველი მძღოლი გადმოდის და ტროტუარისკენ მიდის. მას მეორე მამაკაცი მიყვება. სპეცსამსახურის თანამშრომლები მოქალაქის სცემას იწყებენ. დაარტყა ძალიან ძლიერად, ესე იმიტომ რომ წაბარბაც და თუმცა ეს ბიჭიც საკმაოდ დიდი, მაღალი ბიჭი იყო რა. სახეში დაარტყა. სახეში დაარტყა. რაღაც ეკეთა, რომელიც ანუ შევხედე რომ დარტყმის შემდეგ იმდენად ძლიერად დაარტყა, გადავარდა და გატყდა რაღაც იქ. შაბათის ეთერის მიერ მოპოვებულ სათვალთვალო კამერის ჩანაწერებში თეთრი მანქანის უკან ღობესთან მამაკაცის სილუეტი ჩანს. ის მოპედიდან გადმოსვლას იწყებს მაშინვე, როგორც კი მანქანა ავტობუსის სავალ ნაწილზე ამხრუჭებს. მოტოციკლის მფლობელს გადმოსვლა დასრულებული არ აქვს, რომ ჯიპის მძღოლი შავებში ჩაცმული მამაკაცის სირბილით უახლოვდება. ზურგს უკან დგება და თავში არტყამს. ჩხუბში ერთვება ჯიპის კიდევ ერთი მგზავრი. სპეცსამსახურების თანამშრომლების სიახლოვეს ხალხი ჩერდება და ჩხუბს აკურტება. რომ არა, ნაცრისფერ მაისურიანი მამაკაცი, შავებში ჩაცმული მძღოლი, სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურიდან იარაღსაც გამოიყენებდა. ირკვევა, რომ ერთ მომენტში ის იარაღით დაემუქრა მოპედის მძღოლს. იარაღის ანუ ამოღების მცდელობისას მეორემ უკვე ჩასვა მანქანაში და წაიყვანა. ბევრი თვითმხილველი იყო იმ მომენტში. არისო ბევრი თვითმხილველი, ანუ დროიდან ამომდინარე, ესე ვთქვათ. იარაღი ჩანდა, ხო? იარაღი რო ეკეთა. იმ გოგონ თქვა, მე ცოტა აქეთ ვიდექი, ვინც იქვე მოაჯირთა დიდგა და ყავასვალ და იმან თქვა, ანუ პატრულს იმან უთხრა, რომ იარაღი სკენოფანი რო წაიღო და თქვენ ამ ყველაფერს ხედავდითო. მანქანაში შიგნით ვინმე იჯდა? აი, დაგურული შუშები იყო. ნომერი ვერ დააფიქსირეთ? არა, იმას ვფიქრობდი პატრულში და მერეკა, რომ რამე არ დაუშავო, თქვა, მაგდენი არ მიფიქრია. შემთხვევის ადგილს პირველი შავ მაისურიანი მამაკაცი ტოვებს. ის პრაქტიკულად სირბილით მიემართება მანქანას. მას თანამშრომელი მიყვება, მაგრამ თან უკანი ხედება და აკლირდება, ვინ დაინახა ჩხუბის მომენტი. ავტობუსის ზოლში კიდევ ერთი მამაკაცი ჩნდება. ეს ნაცემი ახალგაზრდა, რომელმაც სავარაუდოდ ავტომობილის ნომერი კარგად დაინახა. დიდი ალბათობით თავისუფლად შეუძლია მოძალადეების ამოცნობაც. თუ კადრებზე დაყრდნობით ვისაუბრებთ, ამ მომენტში მოპედის მძღოლი სპეცსამსახურების თანამშრომელს რაღაცას ეუბნება. სად იდგა პატრული ამ დროს?
პატრული იდგა ზუსტად გვერდით, მოდი ესე ვიტყვი, ორი ღერძულა ხაზის იქეთ. წრე დაარტყა, მოვიდა და შემდეგ ანუ გამოკითხა ამბიც რა ხდებოდა. არ მოეწონა ის, რომ ჩვენ მქონდა მოქალაქეების პროტესტი, ესე გვითხრა პროტესტ გამოხატეთ სოციალურ ქსელშიო. პატრულმა გვითხრა, კი, იმიტომ რომ მწვავე რეაქცია იყო იმის გამო, რომ პატრული იდგა იქვე და არ გადმოკვეთა, თუნდაც გზა არ გადმოვიდა და რეაგირება არ ქონდა იმ წუთში ამ მანქანის დანახვის გამო. შაბათის ეთერის მოპოვებულ კადრებში პოლიციის თანამშრომელი შემთხვევის ადგილზე 22 საათსა და 9 წუთზე ჩნდება. ის ამ დროს ტელეფონზე საუბრობს და ავტობუსის ზოლში გადაადგილდება. ჩანს, რომ ვიღაცას უხსნის რა მოხდა ქალაქის ცენტრში, მაღაზია ზარასთან. რამდენიმე წამში კადრში დაზარალებული ჩნდება, რომელიც მეორე პოლიციელს ელაპარაკება. შაბათის ეთერის ინფორმაციით დაზარალებულმა უკვე იჯულა. ჩვენ თვითმხილოს ვკითხეთ, რა გააკეთა პოლიციამ ადგილზე. პატრულმა ჩვენები ჩამოართვა. კი. თუმცა რეაგირება როგორც ხდებოდა, იმიტომ არ ქონდათ, როცა შეხედეს ეს შავი ჯიპი, რომ სახელმწიფო მანქანა იყო. ამიტომ მხოლოდ სიგნალი ჩემოიფარგა. ვინ მართავდა სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ავტომობილს, რომლის მძღოლიც მოქალაქეს დაუპირისპირდა? ამის გარკვევა ჩვენს მიერ მოპოვებულ კადრში შეუძლებელია, რადგან ღამეა და ავტომობილის ნომერს მანქანის განათება ფარავს. თუ ამ ტრაექტორიით არის ეს კამერა, თუ ეხა მოატრიალებს? ჩვენ ვართ მერანის უსაფრთხოება და არა გარეთანი. მაგრამ თუმცა თქვენს მიმდებარე ტერიტორიაზე რა ხდება, ეს კამერა მქონდა აჩვენოს? ანუ მე იმას კი არ გეუბნები, რომ კამერა შეიძლება არ აჩვენოს. კამერა შეიძლება აჩვენოს, იქნება კამერაში, მაგრამ ვერ ამოვიღო. რამდენი ხანი ინახება ჩანაწერი? იგი თქვენს ყველა კამერა სხვადასხვა არის. აი, რამდენი ხანი ინახავს დაახლოებით ჩანაწერი? 80 დღე. მერანის უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომელს ფარულად ვწერთ. ქალი გვიდასტურებს, რომ პოლიცია სავაჭრო ცენტრის, მათ შორის ზარას კამერებით დაინტერესდა, თუმცა სასამართლო განჩინებით ჩანაწერების ამოსაღებად არც კი მისულა. არადა დანაშაულის ჩადენიდან უკვე 10 დღე გავიდა. განჩინება არ ქონდათ? მოსამართლის განჩინება მოვიდნენ. ანუ უბრალოდ როგორც ვიცი, თანამშრომელს გაესაუბრნენ, ერთ-ერთ თანამშრომელს ჩვენ, უთხრა ჩემო თანამშრომელმა რომ კანონი ჩვენ მოიტანო, წარმომადგენელია სასამართლოს და მოიტან ბრძანებას და კი ბატონო, იმიტომ რომ ჩვენ გვიწერია კანონში, შიგა კანონში და შიგა კანონში, რომ საპატრულო პოლიციას, კრიმინალურ პოლიციას აქვს უფლება, რომ ჩვენთან გადაწყვეტო, რომ მოსამართლეს ბრძანებოთ. მერანი მულის კამერები ერთადერთი არ არის, სადაც სპეცსამსახურების თანამშრომლების მიერ მოქალაქის სცემის ეპიზოდი ჩანს. აქვეა შინაგან საქმეთა სამინისტროს კამერები, სადაც დანაშაული ბევრად უკეთესი რაკურსით და უკეთესი ხარისხით უნდა იყოს ასახული. ვიდეო კამერაც არის მარცხნივ, მარჯვნივ. კამერაში იქნება. კამერების მეტი რა არის? ეგრე კამერა სამხრივ კამერა. სამართალ დამცველები როგორ ჩანს დანაშაულის მიჩქმალვას ცდილობენ. როგორც კი ჩვენ მერანი მოლის ტერიტორიაზე ჩანაწერების ჩვენება მოვითხოვეთ, ადგილზე შკოდას მარკის ავტომობილით პოლიციელები მოვიდნენ, თუმცა საკუთარი ვინაობა დაგვიმარეს. რომელ სამსახურში მუშაობთ, ერთმეთ ყვით? გაერთიანებულ წარმომადგენლებში. რეალურად ეს მამაკაცი გომელაურის უწყების თანამშრომელია. ამას ადასტურებს იარაღიც, რომელიც მამაკაც მაისურის ქვეშ აქვს. ისინი პირდაპირ გეს იმ ოთახისკენ იღებენ, სადაც უსაფრთხოების ოთახია მოწყობილი. ჰგონიათ, რომ ჩვენ ჩანაწერები უკვე გვაჩვენეს. ნუ სართულზე, დერეფანში, ხელმარცხნივ, მაგრამ კამერის დანახვისთანავე გზასვლიან. შეგიძლიათ მიხრათ, რომელ უწყებას წარმოადგენთ? გამძარცხა. საიდან ხართ? აი, იარაღი გიდაქვს ჯიბეში, საიდან ხართ? რომელი უწყები გიდაქვს? თანამშრომელი პოლიციის. პოლიციის თანამშრომელი, რომელი განყოფილებიდან? რომელიც საპირფარეშო შემოვიდა. აჰა, რატომ გამოგიძახეს? ხო, აგიხსენეთ, რომ საპირფარეშოში ვიყავ. საპირფარეშოსთვის მოხვედით აქ ხო მანქანით? ხო, დიახ, დიახ. ხო, უნდა გითხოთ სადოიულით და სადა რა? თუ არ შეგვიძლია გადაადგილების უფლება არ აქვს. ანუ საპირფარეშოსთვის ზარას ტუალეტში მოხვედით უკაცრავად? აი, ავტომანქანის როშკი. რა ვიცი, ხარ ის რომელ საპირფარეშოში შევათ არა?
არა, ძალიან უცნაურია, ჩვენ რეპორტაჟს ვამზადებთ ერთ-ერთ თემაზე, ვითხოვეთ უსაფრთხოების კამერების ჩანაწერები და უცებ თქვენ ჩდებით ამ პერიმეტრზე. დაემთხვა ნამ. ა, დაემთხვა. ახლა გვინდა გავარკვიოთ, დაიწყო თუ არა პოლიცია ძიება ამ საქმეზე და თაბუკაშვილის ქუჩაზე მდებარე განყოფილებაში მივდივართ. რუსთაველზე ზარასთან მომხდარ ჩხუბთან დაკავშირებით დაიწყო თუ არა გამოძიება, ვის შეიძლება ვკითხოთ? ჩვენთვის მოულოდნელად, აქ უკვე კარგად ნაცნობი სახეები ჩნდებიან. მამაკაცები, რომელიც სავაჭრო ცენტრში თითქოს სულ სხვა საქმეზე იყვნენ მისული და არა ჩანაწერებზე. ზარაში რის გამო მოხვედით? რატომ მომდებთ შენობიდან? მეც მაგათ შენობიდან არ შეიძლება, არ შეიძლება. რისთვის იყავით ზარაში? კამერის ჩანაწერები უნდა მოგეღოთ? კამერის ჩანაწერები უნდა გაგიქროთ? სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ანებს, რომლის დანიშნული არ დაფიქსირებულიყო? რა და ძალიან გთხოვთ, არ მიდა. აი თქვენ სახელმწიფოდან, თქვენ ზარაში იყავით გუშინ, მითხარით, რისთვის გამოგიძახეთ? ჩანაწერები უნდა გაგიქროთ? ჩანაწერები, ჩანაწერები რისთვის იყავით? საპირფარეშოში ვიყავით. ანუ თაბუკაშვილის ქუჩის პოლიციიდან წახვედით ზარას საპირფარეშოში? არ შეიძლება? ანუ აქ არ შეიძლება? ამის კონკრეტულად ამ ლოკაციიდან იქ არ წავსულო არ მაგის გულზე. ქუჩაში ვიყავი, ქუჩაში ვიყავი, ქუჩაში ვიყავი. თქვენ პოლიციელი ხართ თუ ძველი ბიჭი? ეს პოლიციელი და ძალიან ხოლდატოვებიან ქალაქში. პოლიციელები ამენით ელაპარაკებიან? გამოძიება დაიწყო თუ არა მაინდა? დატოვეთ. ეს გამოძიება დაიწყო. პრესცეც მიმართეთ, ამ უმწურო პასუხს გაგცემთ ყველაფერს. პოლიციის შენობაში არ გადავიყოთ უბრალოდ, ჩვენი თხოვნა იქნება, არ შემოვიდეთ. მითხარით, ეს ადამიანები რას აკეთებენ თქვენს განყოფილებაში? პოლიციის თანამშრომლები არიან. პოლიციის თანამშრომლები, გუშინ ჩვენ დავაფიქსირეთ იმ ადგილას, სადაც ეს შემთხვევა მოხდა. გვაინტერესებს ჩანაწერების სიყვნენ თუ არა მისულები. ამ რაიონის პოლიციის თანამშრომლები არიან და ნებისმიერ შეიძლება გადაადგილდნენ, არ არის პრობლემა. რა ვიცი, შეგულებული ხო არ არის? ჩანაწერების ამოღება არის თუ არა დაგვიანებული? 19-ში მოხდა შემთხვევა, დღეს არის 28 ივლისი. რატომ არავინ მიდიდა? მოდი ერთ რამეზე შევთანხმდეთ. ბატონო გურა, თუ რაიმე კითხვები გვაქვს, ამომწურავად პრეს ცენტრი გაგცემთ პასუხს. ახლა უკვე იმის დადგენას ვცდილობთ, სად არის სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ის თანამშრომელი, რომელიც მოქალაქეს ავტობუსის ზოლში გაუსწორდა. მივდივართ ანზურ ჩუბინიძის სამსახურთან. გამარჯობა, ეს ესკორტის მანქანაა, ხო? აბა, ვისი მანქანაა? ვიდეო მინდა გაჩვენოთ. ეს თანამშრომელი კიდევ მუშაობს თქვენთან? აი, რუსთაველზე მოქალაქე სცემა კიდევ მუშაობს სახელმწიფო დაცვის სამსახურში? არ ვიცი, მეკითხეთ, არ დამინახია ვიდეო. ყველაფრის უფლება გაქვთ, რადგან სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის თანამშრომელი ხართ? ჩვენი სამსახური არ. ყველაფრის უფლება გაქვთ? მოქალაქის სცემის უფლება გაქვთ? რა არის კანონის ფარგლებში? ადამიანის სცემა არის კანონის ფარგლებში მოქმედება? ამ ადამიანმა იჩივლა კიდევაც და ამიტომ მე ხომ მჭირდება პასუხი, რას აკეთებს ანზორ ჩუბინიძე? ისევ ტოვებს თუ არა სამსახურში კაცს, რომელიც მოქალაქეზე იძალა და შუა რუსთაველზე ათობით ადამიანის თანდასწრებით ვიდეო სათვალთვალო კამერის ჩანაწერები გვაქვს? ჭირდება ადამიანი პასუხისმგებელი? ჩვენთან შესახვედრად არავინ გამოდის. გვეუბნებიან, რომ აქ ახლა ახალი წესები მოქმედებს. გვაწერინებენ წერილს და კორესპონდენციას ოფიციალურად იბარებენ. რამდენ ხანში დაგუბრუნდებთ პასუხს? ანზორ ჩუბინიძის სამსახურს კითხვები ელექტრონულ მეილზეც გავგზავნით. გვაინტერესებდა, რა რეაგირება მოახდინა უწყების ხელმძღვანელმა, როცა შეიტყო, რომ მისმა თანამშრომელმა რუსთაველზე ხალხმრავალ ადგილას მოქალაქე მხოლოდ იმიტომ სცემა, რომ ესკორტის მანქანას ავტობუსის ზოლში მოძრაობაში ხელი შეუშალა. სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური იძულებული გახდა მოქალაქეზე თავდასხმის ფაქტი დაიდასტურებინა. წერილში გვითხრეს, რომ ინციდენტიდან მეორე დღესვე სამსახურეობრივი შემოწმება დაიწყო, თუმცა არ გამოიკვეთა ფიზიკური დაზიანების და კრიმინალური ქმედების ნიშნები. არადა კადრებში ძალადობა აშკარად ჩანს. წესით ეს საქმე სპეციალურ საგამოძიებო სამსახურში უნდა გადაეგზავნოთ, მაგრამ როგორ ჩანს, სპეცსამსახურების თანამშრომლის მიერ მოქალაქის ცემის ფაქტს ხელი დააფარეს.